მნიშვნელოვნად დასვა ყველამ კითხვა, რომ ნატო არის საქართველოში ასეთი ანაბარი უფლებები უნდა უზრუნველყო. აღარაფერს ვლაპარაკობ იმაზე. თანამემამულენო, კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას იმისათვის, რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში და დღესაც ვგრძნობ თქვენს მხარდაჭერას და ნდობას. ჩვენ ერთად ხანგრძლივი წინასაარჩევნო კამპანია გავიარეთ. ჩვენ შემოვიარეთ მთელი საქართველო. თქვენ გხვდებოდით ქალაქებსა და პატარა სოფლებში. ვეცადეთ მოგვესმინა ყველასათვის და ამომწურავი პასუხი გაგვეცა ყველა თქვენს შეკითხვაზე. გაგაცანით ჩვენი სამოქმედო გეგმა და დავინახეთ ამ გეგმისადმი თქვენი მხარდაჭერა. ჩვენ ვიბრძოლებთ ამ გეგმის ბოლომდე შესასრულებლად. ჩვენ ბოლო და ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი დაგვრჩა გადასადგმელი. ხვალ 8 ოქტომბერს უნდა მივიდეთ საარჩევნო უბანზე და გავაკეთოთ არჩევანი. ეს არ არის უბრალო არჩევანი რამდენიმე პოლიტიკურ პარტიას შორის. ეს იქნება არჩევანი ჩვენი ქვეყნის, ჩვენი შვილების და ჩვენი ოჯახების წინსვლასა და უძრაობას შორის. ამ არჩევანზეა დამოკიდებული ვიცხოვრებთ კვლავ ოცნებებში თუ რეალურ თავისუფალ და ღირსეულ მომავალში შევაბიჯებთ. ამ არჩევანზეა დამოკიდებული დარჩება მავთუხლართები ჩვენი ქვეყნის გულში თუ დავიწყებთ ქვეყნის გამთლიანებას. მხოლოდ მე და ჩემს გუნდს შეგვიძლია გავიყვანოთ უცხო ქვეყნის ჯარი ჩვენი ქვეყნიდან. გავამთლიანოთ საქართველო. მოვაგვაროთ ურთიერთობა რუსეთთან. სრულფასოვნად გავხსნათ რუსული ბაზარი ჩვენი პროდუქციისათვის. მივახციოთ უვიზო მიმოსვლას არა მხოლოდ ევროკავშირთან, არამედ უპირველეს ყოვლისა რუსეთთანაც. ჩვენი მიზანია ერთიანი საქართველო, ძლიერი ეკონომიკა. ეს არის ჩვენი მთავარი გზავნილი და სწორედ უბლოკო სტატუსის გამოცხადება იქნება თქვენი ოჯახების კეთილდღეობის დასაწყისი. ხვალ დემოკრატიული მოძრაობა ხდება საპარლამენტო პარტია. პარტია, რომელიც განსაზღვრავს ქვეყნის საგარეო და საშინაო პოლიტიკას. ჩვენ ვიცით რა უნდა გავაკეთოთ. თქვენ უბრალოდ არ დაიზაროთ. მიდით საარჩევნო უბანზე და შემოხაზეთ ნომერი 3. ჩვენი შტაბები, რაიონული ორგანიზაციები, თითოეული კომისიის წევრი, მთელი საქართველოს მასშტაბით ცხელი ხაზის საინფორმაციო ცენტრი, მედია ცენტრი, კვალიფიციური იურისტები, ათეულობით ათასი მოხალისე, ზად არის თქვენს მიერ შემოხაზული სამიანი დაიცვას. მოგიწოდებთ, მოდით არჩევნებზე, რათა არ დარჩეს არც ერთი გამოუყენებელი ბიულეტენი. შემოხაზეთ ნომერი 3 და გპირდებით, რომ ჩვენი ქვეყანა დაიწყებს გამთლიანებისა და შეუქცევადი ეკონომიკური გაძლიერების პროცესი. არც ოცნებები, არც ძალადობა. უბლოკო სტატუსი, ერთიანი საქართველო და ძლიერი ეკონომიკა. არც ერთი წინათქმული, არც მეორე. შემოხაზეთ ნომერი 3 და ჩვენი ქვეყანა აუცილებლად გაიმარჯვებს.